მოგესალმებით, თვითფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიაც, მე ელისაბედ აბულაძე ვარ და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის ტურებს. შემოგვიერთდნენ საქართველოს საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტის მომლოცველთა ჯგუფის ხელმძღვანელი მარიამ გოგიშვილი და მომლოცველთა ჯგუფის გიდი დავით გაჩეჩილაძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენს მიხარია მომენატრა კავრობა. ძალიან დიდი მადლობა მარიამ, საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ იმ ტურებზე, რომელსაც საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტი მომლოცველებს სთავაზობს აი ამ პანდემიის პირობებში და ეს არის ბუნებრივია შიდა ტურები, არსებული რეალობიდან გამომდინარე. ჩვენ ისიც ვიცით, რომ შიდა ტურებს საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტი ახორციელებდა ადრეც, მაგრამ აი ამ შემთხვევაში, ამ ვითარებაში მთელი ფოკუსი მიმართულია სწორედ შიდა ტურებისკენ და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ მოვილოცოთ სიწმინდეები, რომელიც არის დავანებული საქართველოში და თავიდან აღმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყანა, გავეცნოთ იმ ადგილებს, სადაც აქამდე არ ყოფილვართ ჯერ ნამყოფი. მარიამ, აი რომ გითხრათ დეტალურად თუ რა ტურებს სთავაზობს საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტი მომლოცველებს, კონკრეტულად აი ამ ივლისის თვეში. უკვე იყავით ახალციხის ეპარქიაში, როგორც ვიცი, ერთი ტური უკვე განახორციელეთ. დიახ, სამდღიანი ტური მქონდა ახალციხის ეპარქიაში. ამ პანდემიის და ჩაკეტილის შემდეგ რომ წავედით იმ ადგილას და მოვილოცეთ, ძალიან დიდი სიხარული იყო და მართლაც უნიკალური, ძალიან საინტერესო, მადლიანი ადგილები გვაქვს საქართველოს და მიხარია რომ ამ ეპარქიით დავიწყეთ. ძალიან მნიშვნელოვანი ეპარქიით დავიწყეთ ვარძია, ჭულეს მონასტერი, საფარა, ზარზმა და სხვადასხვა აბასთუმანი ძალიან კარგი იყო. ჩვენ ვიყავით 13 ადამიანი ვიყავით რეგულაციის გამო მეტი მიკროავტობუსში ფიზიკურად არ შეიძლება რომ ვიცავთ ამ ყველაფერს რეგულაციებს და ისეთ ძალიან კმაყოფილები ჩამოვედით, ძალიან კმაყოფილები და ძალიან მადლიერნი ჩამოვედით ჩვენ რომ ესეთი ადგილები ვნახეთ, აი ჩვენი გიდი დავითი გვახდა. თქვენ მინდა გკითხოთ, როგორც ვიცი მარიამისგან და ზოგადად ასევე იმ ტურისტებისგან, რომლებიც საქართველოში ნამყოფები არიან, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც აყვარებთ საქართველოში ჩამოსულ მომლოცველებს და ტურისტებს და ისინი მიდიან შემდგომ აღფრთოვანებული ჩვენი ქვეყნით, სიწმინდეებით და ეს დიდწილად, რა თქმა უნდა, გიდის დამსახურება არის. აი რა სიტყვით კონკრეტულად აი ამ ტურზე, რომელზეც მარიამი საუბრობდა. დიდი მადლობა მოწვევისთვისაც, ასეთი დადებითი სიტყვებისთვის. მიხარია თუ ვინმეს ვაყვარებ საქართველოს, ეს მართლაც დიდი პატივია და ესეთი ალბათ ძირითადი მიზანი, როდესაც ტურს ხვდები. რაც შეეხება ამ სამდღიან ტურს, რომელიც უკვე შედგა, ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ისეთ ბუნებრივ რამეს ვიტყვი, მიხედავთ იმისა, რომ ყველანი დავიბადეთ, გავიზარდეთ ამ ქვეყანაში, ძალიან ხშირად ჩვენი ქვეყანა ნაკლებად გვაქვს ნანახი, მოლოცილი, სამწუხაროდ და ზოგი ჭირი მარგებელია ახლა პანდემიაზე შეიძლება ვთქვა. ახლა გაჩნდა შანსი, რომ ქართველებმა თვითონ დავათვალიეროთ საქართველოს კიდევ გაცილებით უფრო მეტად. ერთი იყო სამწუხარო, რომ თან კარგი, თან სამწუხარო, ვარძიაში ვიყავით მარტონი, ეს იყო ძალიან მყუდრო და უჩვეულო, იმიტომ როგორც წესი იქ არის უამრავი ხალხი და მე უკვე მეგონა, რომ დიდი აქტიურობა იქნებოდა და მეტი ანუ არ იყვნენ ხო ჯერ კიდევ მე მოლოდინი მქონდა რომ უკვე მაინც შიშობენ რომ პანდემიის გამო ესე ჯგუფურად თავშეყრის ადგილებს და სხვა მხრივ რთული არის და იმ რეგულაციების დაცვით ახლა რაზეც მარიამმა უკვე ისაუბრა, სრულიად შესაძლებელია ნებისმიერი ადგილის მონახულება და ფუნქციონირებს. თან ეს ყველაფერი ფუნქციონირებს. მაგაზეც აი დავითმა სწორად აღნიშნა, გვწდება გული რომ აი მაგალითად მე არავის არ ვაკრიტიკებ, მაგრამ ვარძიაში, თქვათ აი საფარაში, ზარზმაში და ასე შემდეგ მოსალოცად ურჩევნიათ უფრო წავიდნენ გასართობ ადგილებში. დიახ და არა მოილოცონ წმინდა ადგილები. თქვათ რაღაცა თავი მიუძღვნან თავიანთ დასვენებას, ვიდრე რაღაცა მოილოცონ და ნახონ და. დიახ, თუმცა თქვენი ტურები უშუალოდ არის სამომლოცველო არის და ამასთან ერთად რამდენადაც ახლა ჩვენ გავაკეთეთ ეს ტური და გვაკეთებთ და დავანოსებთ წინ რა გველოდება და სად უნდა წავიდეთ. არის ნახეთ ისევ ჩვენ საქართველოს ვეხმარებით, ხო ამით. ახლა ჩვენ ნახეთ იქ ყავდება მიკროავტობუსში. რა თქმა უნდა. ეკონომიკას ვაძლიერებთ. იქ ყვება. ამით ხო ისევ ჩვენ საქართველოს უდგევართ ხარში. გარდა იმისა, რომ მე იქ მივდივარ,
იმის სანახავად, ამ დროს მე აი ესეც მაგ ამის განცდა რომ მე სხვასაც ვეხმარები და გვერდში უდგევარ. აი ეს ყველა ხარჯავს რჩება ისევ საქართველოში და არ გაედინება გარეთ საზღვარგარეთ, იმიტომ რომ საქართველოს მასშტაბით ტრიალებს. ყველა მესე რომ ისევ ჩვენ დაუდგეთ ეკონომიურად აი ამ განვითარებას ყველაფერი კარგად. მარიამ, გადავიდეთ უახლოეს ტურზე, რომელიც არის დაგეგმილი, სწორედ რამდენიმე დღეში ვლაქერნობის დღესასწაულთან დაკავშირებით, ეს არის ტურის უდიდის ეპარქიაში და უფრო ვრცლად თქვენ რომ მოგვიყვეთ. დიახ, აი ორდღიანი ტურია დაგეგმილი, ვინაიდან ხა ზუგდიდი წირვა და ცაიშის ეპარქიაში. ცაიშის ეპარქიაშია წირვა ვლაქერნობასთან დაკავშირებით დედაღვთისმშობლის კვართის ხსენება არის და ყოველთვის საზეიმო წირვა არის მაგ დროს და ამიტომ ესე გადავწყვიტა საპატრიარქომ ესე გადავწყვიტეთ რომ იმ დღეს არ წავიდეთ თქვა და იმ მხოლოდ წირვას დავესწროთ და თან დიდიც გზაც არის გავაკეთეთ ორდღიანი ტური იგეგმება ესეთი რამ რომ ჩვენ 14-ში დილით გავდივართ გზად უბისის მონასტერს მოვილოცავთ იმერეთში შემდეგ უკვე ჩავალთ ქუთაისში აი მოვილოცავთ გელათის მონასტერს, ბაგრატის, მოწამეთას მონასტერს, მე გვაქვს ადილი, მე მარტვილის მონასტერს და უკვე წავალთ ზუგდიდში ღამის სასტუმროში გამთავსდებით. და მე 7 წნარად უკვე წირვაზე მივალთ, დავესწრებით საზეიმო წირვას და შემდეგ გვაქვს დაგეგმილი დადიანების სასახლის მონახულება, ხობის მონასტერი მეორე დღეს ეს უკვე დიახ, ცოტა ისეთი დღე არის არასამუშაო, მაგრამ იმედი მაქვს, რომ უფრო შემოგვიერთდები. თუმცა ზაფხულია და შვებულებების პერიოდია და ასე შემდეგ. მარიამ, კიდევ რამე დეტალების დამატება ხომ არ გინდა ამ ტურთან დაკავშირებით, აი ფასი თქვა და რა შედის კიდევ ყვების კუთხითაც საინტერესოა. არის რეგულაცია და 13 ადამიანზე მეტი არ შეიძლება მიკროავტობუსში, ამიტომ არის ეს თანხა 13 ადამიანზე განაწილებული. ამ ორდღიანი ტურის ღირებულება არის 185 ლარი. ამაში შედის რა თქმა უნდა მიკროავტობუსი, გიდის მომსახურება, სასტუმრო თხარსკლავიანი ძალიან კარგი სასტუმროა თუნდაც ზუგდიდში, ორჯერ არის სადილი, ანუ პირველ დღეს ქუთაისში და შემდეგ უკვე წირვის შემდეგ ზუგდიდში და იმერულად ქუთაისში და იმერულად აუცილებლად ქუთაისში. ელარჯი ვერ იქნება 4 შაბათი უწეს, ნუ ვინმე მარხვაზე არ არის, რა თქმა უნდა მიირთმევს. და ყველაფრის ახლა რაც ჩამონათვალი რაც გავაკეთე, იმის ყველაფრის მონახულება. ესე შეიძლება ჩვენ მარტვილამდე მართხოჯის მონასტერში ხონში გავიაროთ და ჩვენ ესე სპონტანურად გეგმავთ ხოლმე, საერთოდ არ არის პროგრამაში, მაგრამ აუცილებლად ვიცით, რომ საქართველოს მასშტაბით მოგზაურობ, რა თქმა უნდა, ხა. უფრო მეტად გიცოდოთ. სპონტანურად შეიძლება რომ დაგეგმოთ და განახორციელო ბევრი რამ. დავით, ვლაქერნობა ღვთისმშობლის კვართის დღესასწაული უდიდესი სიწმინდის მფლობელი არის ჩვენი ქვეყანა და სამწუხაროდ ბევრმა ქართველმა არც იცის შეიძლება. არათუ მონახულებული არ აქვს და არ არის მიახლებული და არ არის ნამყოფი კონკრეტულად ზუგდიდის საკათედრო ტაძარში. არამედ არც იცის, ინფორმაციაც არ აქვს ამის შესახებ. აი რას გვეტყვით ამ ტურის შესახებ, როგორც გიდი? იცით როგორ არის, აი თქვენ ძალიან საინტერესო რამე აღნიშნეთ, რომ ერთი არის რომ ჩვენ ერთის მხრივ ცოტას დავდივართ ჩვენ საკუთარ ქვეყანაში და ისე აქტიურად არ ვთვალიერებთ და მეორე არის რომ ძალიან ბევრი დიდებული ადგილი ან სიწმინდის გამო, ან იმის გამო რომ არის შესანიშნავი არქიტექტურა, ფრესკა, ხომ თქვათ და მას აქვს დიდებული ისტორია, რომელიც ჩვენს რწმენასთან და ჩვენს კულტურასთან არის გადახლართული, არც კი იციან რომ არსებობს. არა მხოლოდ სამწუხაროდ. ამიტომ ასეთი ადგილები ძალიან ბევრია. ამის მიზეზი ერთგვარი არის საბჭოთა კავშირი, ერთგვარი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს აი ეს ტრადიციული ადგილები სავსებით დამსახურებულად იყო მონიშნული, მაგრამ ძალიან ბევრი მოექცა ჭრილში. და ჩვენ ზუსტად ვცდილობთ რომ ასეთი ადგილები გავაცოცხლოთ. აი ერთ რამეს ვიტყვი, ეს არ ეხება ვლაქერნობას, მაგრამ ზოგადად იგეგმება წრომის ტაძარი, ხომ? რომელსაც გარდა იმისა, რომ ეს არის საქართველოს არქიტექტურის ერთ-ერთი შედევრი, იქ არის დასვენებული რაჟდენ პირველმოწამის წმინდა ნაწილები, ხომ? და ეს ისე იშვიათად თუ ვინმე მიდის და მოილოცავს ამ ადგილს, ან უბრალოდ ნახავს, ხომ? არ არის აუცილებელი, შეიძლება არ იყო მორწმუნე, მაგრამ ესთეტიურობის გამო რომ სილამაზეა და საინტერესოა, მაინც მიხვიდე. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, აი ვლაქერნობის დროსაც კი, რაც მარიამმა თქვა, რომ იქნება, რა თქმა უნდა, ისეთი ადგილები, რომელიც ყველა მიცის და პლუს კიდევ ისეთ მონასტრებში, ისეთ ეკლესიებში მივალთ, რომელიც არც კი იციან, არა და საპირვალო მნიშვნელობა.
დიახ. რაც შეეხება შემდგომ ტურს, ეს არის 16 ივლისი უკვე, როდესაც დაბრუნდებით ზუგდიდიდან, მომლოცველები დაბრუნდებიან, უკვე მეორე დღეს 16 ივლისს მიდიხართ გერგეტობა აღინიშნება პატრიარქის მიერ დაარსებული სულიერი სიყვარულის დღე 80-იან წლებში დაარსა პატრიარქმა ის ვიცით და აღნიშნავთ მომლოცველები უკვე გერგეტის სამებაში. აი რას გვეტყვით ამ ტურის შესახებ? დიახ, აი 16-ში გეგმება, გასვლა არის დილით. რა თქმა უნდა, ავალთ გერგეტის სამებაში, ყაზბეგში არის სურვილი, უფრო მეც აქვს ხოლმე სურვილი ფეხით ავიდეს. ვისაც არ შეუძლია არის საშუალება, რომ მანქანითაც ავიდეს. შემდეგ დარიალის ხეობას მოვილოცავთ, რომელიც საზღვარზე არის, ხო? ძალიან ლამაზი ტაძარი, ძალიან ადგილით. შემდეგ ანანურის ციხესიმაგრე იგეგმება, აქაც სადილის გარეშე რუშე მომლოცველებს სადილი გვაქვს და შემდეგ უკვე დაბრუნდებით. ეს არის ერთდღიანი თქმა უნდა, სადილი იქნება ამის საშუალება, ყაზბეგური ხინკალი. დიახ, დავაგებთ. ხუჩაბათი დღე არის. ხუჩაბათი დღე არის, დიახ და აი ყველანაირად ვცდილობთ რა ის მომლოცველი რო წავიყვანოთ, აი სრულყოფილად მას მოვემსახუროთ. სრულყოფილად ის რომ მოდის ის აღარაფერს აღარ ზრუნავს რა მივირთვათ, რა უნდა ვნახოთ, სად წავიდეთ, რითი გადავადგილდეთ. თავისუფლად შეუძლია მოგმართოს, მოვიდეს და სრულყოფილად მოილოცოს ის ადგილები, სადაც ჩვენ მიყვავს. ყოველთვის მოძღვარია ჩვენს ჯგუფში, სადაც მოძღვართან ერთად კიდე სულ სხვა ხიბლი აქვს. ზუგდიდში მოგზადება მამასაბაჭი კაიძე კი ჩვენთვის ძალიან ერთგული და საყვარელი. ყაზბეგშიც დიდი სურვილი მაქვს, რა თქმა უნდა, თვითონ იქნება ამის სურვილი და დრო ძალიან დაკავებული მამაოა აუცილებლად წამოვა. საფასურიც ალბათ საინტერესო იქნება. ეს არის ერთდღიანი ტური, ხო, ყაზბეგის. ტურის ღირებულება 60 ლარი. ესეც აი ყველაფერი შედის, აი ჩვენი მიკროავტობუსი, გიდის მომსახურება, სადილი და ის ჩამონათვალი, რაც ჩამონათვალი და მოინახულოთ. და პლუს კიდე რაღაცა, რასაც მოვასწრებთ დამატებით. ანუ სპონტანურობას ყოველთვის აქვს ადგილი შეიძლება. და იცით რა არის, ჩვენ ვცდილობთ და მგონია ეს კარგად გამოგდის, რამდენადაც მე ხალხი კმაყოფილი მიდის, რომ ის ადგილებიც, ის სიწმინდებიც, რომელიც ყველას გონია რომ უკვე კარგად ვიცით და შეიძლება ადამიანი მეორეჯერ და მესამეჯერ მოდიოდეს, რაღაც სხვანაირად და ახლებურად დავანახოთ და ეს არის უბრალოდ ტავტოლოგია, რომ ყველაფერი ვიცი. აი ყაზბეგის ტურთან დაკავშირებით რას გვეტყვით, როგორც გიდი და რას დაამატებთ? მარიამის ნაამბობს. თუ ვინმე არ არის ნამყოფი, აუცილებლად არც უნდა დაფიქრდეს და წამოვიდეს, იმიტომ რომ ეს არის დიდებული ადგილები, ვიცით როგორ არის სიტყვაც რომ არ თქვა, ყველაფერი თავისით გელაპარაკება და გეუბნება იმ სიდიადეზე, რომელიც იქ არის, იმ სულიერებაზე, იმ თებზე და ასე შემდეგ. ამიტომ, მაგრამ ვინც შემთხვევითი არ არის ალბათ, რომ ჩვენი პატრიარქი არის ამ ულამაზესი. არა, რა თქმა უნდა, და ვინც ნამყოფია, მათ მოუწოდებთ რომ წამოვიდნენ, იმიტომ რომ შეიძლება არ იყვნენ ნამყოფი მაინც და მაინც 16 ივლისს დღესასწაულზე და ჩვენ შევეცდებით აი რას გავიმეორებ რომ ყველაფერი კიდევ ერთხელ სხვანაირად დავანახოთ და ვაგრძნობინოთ. ამიტომ კიდევ ერთი ტური გაქვთ უკვე დაგეგმილი, ეს არის აგვისტოს თვეში. მარიამ, სვანეთის ტური და უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ რა რიცხვებში, რამდენდღიანი ტურია და რას მოიცავს? ეს არის 29 აგვისტო და 3 სექტემბრის ჩათვლით, ანუ გამოდის 5 ღამე 6 დღე. სვანეს ნამდვილად ჭირდება. კი, 5 დღე, 6 დღე. აუცილებლად ჭირდება. და აი აქაც სვანეთამდე ნახეთ როგორ რაღაცას ვაკეთებთ. თბილისიდან სვანეთი ერთ დღეში, ანუ 8-9 საათი მაინც ჭირდება. ძალიან დამღლელია. დამღლელი. ამიტომ ჩვენ ერთი ღამე თბილისიდან ზუგდიდში ვჩერდებით, ერთი ღამე გამთავსდებით და შემდეგ უკვე დილას შევდგებით სვანეთს გავაგრძელებთ. დიახ. აი აქაც სრულად იქნება ყველაფერი რაც ჩამოვთვალე, აი ამ საფასურში რაც იქნება, იგეგმება ჯერ სრულად კიდე არა ჩამოყალიბებული. ყველაფერი შევა მაშინ მგზავრობა, სასტუმროები, ძალიან კარგი სასტუმროები გვაქვს. აი თვითონ ბუნებაში ძალიან ისეთი სხვათა შორის ეს სექტორი ძალიან განვითარდა, რაც ძალიან კარგია სასიამოვნო, სასტუმროებს გულისხმობ და არის კონკურენცია და შესაბამისად ფასებიც უფრო დასტაბილურდა. დიახ და ეს არის რა თვითონ ეხა დეპარტამენტის თავმჯდომარე არის მიტროპოლიტი საბა გიგიბერია, ხო? და თვითონ არის მეუფე საბა ისეთი ორგანიზებული ყველა საქმეში და ყველაფერში, რომ მისი ლოცვა კურთხევით ხდება ეს მომლოცველობითი დღეები, ხო? მასთან შეთანხმებით.
და ამიტომ თვითონ არის იმდენად ორგანიზებული, რომ ძალიან ისე გთხოვს, რომ ეს ყველაფერი აი ესე საათი წუთებით იყოს გათვლილი. და აი ეს დავითი ამაზე უფრო კარგად ისაუბრებს, სვანეთში რა ელოდება ადამიანებს, რომ სვანეთში ჩემ დასამარცხნედ არ ვერ ნამყოფი. გიწევთ რომ წამობძანდეთ და იცით რა არის სვანეთზე მეკითხებიან ხოლმე ხშირად უცხოელი ტურისტები როცა ჩამოდიან და მათ რეკომენდაციას აძლევენ რომ აუცილებლად წადით სვანეთში და მეკითხებიან რამდენი დღის დასათვალიერებელია იქ ღირსშესანიშნაობა 2-3 დღის სანახავი არის და მეუბნები რომ სვანეთში რომ კარგად დაათვალიეროთ 2-3 თვე მაინც უნდა ხო, იმიტომ რომ გარდა ყველაფრისა უბრალოდ ვიტყვი რომ იქ არის ყველაფერი. რელიგიური ტურების მხრივ ანუ უამრავი წმინდა ადგილი, მათ შორის იცით რომ სვანეთი საუკუნეების განმავლობაში იყო საცავი, სადაც სიწმინდები აქონდა და ინახავდნენ, ამიტომ იქ არის ხელნაწერები, ჭედური ხატები, ფერწერული ხატები, ეს არის დაწყებული მე-9 საუკუნიდან გვიანდელ შუა საუკუნეების ჩათვლით უამრავი სხვადასხვა მხატვრული ღირებულების რა თქმა უნდა და სხვადასხვა სიწმინდის ისტორიით, მაგრამ ეს არის სხვათა შორის თუ არ ვცდები დავით ლორთქიფანიძემ დაარქვა მუზეუმი ღიაცის ქვეშ სვანეთი და ეს მართლაც ასე არის და რაღაც მართლაც რა სამარცხვინოა, როდესაც ქართველს არ ექნება ნანახი და კიდევ ერთი რამ მუზეუმი ღიაცის ქვეშ სვანეთი მუზეუმი ღიაცის ქვეშ მთელ სამართლმადიდებლოში სვანეთი ლამისაა რომ ერთადერთია რომელიც არასდროს არ დაპყრობილა და არავის არ წაუბილწავს იქ სიწმინდები ანუ ეს არის რაღაცა ოაზისი ასე ვთქვათ, წაუბილწავი ქრისტიანობისა მთელ სამართლმადიდებლოში. ამიტომ პლუს ბუნება, პლუს არც ნაკლებ მნიშვნელობით იქაური კულინარია, რომელიც ასევე ყველას იზიდავს და არ არსებობს ადამიანმა, რომელიც არ ნახოს თავისთვის რაღაც განსაკუთრებულად კარგი და ლამაზი სვანეთში. პროგრამას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, იქნება ასეთი ტრადიციული აუცილებელი ადგილები, რომელიც მათ შორის მესტიის მუზეუმი წინვალე მუზეუმი ევროპელებმა იშვიათად ძიახ ხოლმე ესეთი შექება თან ისეთ საქმეში როგორც არის სამუზეუმო ასე ვთქვათ დონე და მათ აღთვალა ვერ დამალეს როცა განახლებული მუზეუმი ნახეს მესტიის მუზეუმი რა თქმა უნდა მოვილოცავთ ეკლესიებს ეს იქნება ლატალის თემი ბეჩოს თემი ასე შემდეგ და შევეცდებით კიდევ დავათვალიეროთ ის ადგილები, რომლებიც სტანდარტულად არ არის. მაგალითად, თანღილის ეკლესია. ბევრს შეიძლება ნანახი კონდეს, ძალიან ბევრს არ აქვს ნანახი და იქ არის დიდებული ფრესკები. გარდა ყველაფრისა არის დიდებული ფრესკები. ამიტომ, როგორ გითხრათ, ისიც კი, რომელიც პირველად არ წამოვა სვანეთში, მაინც ნახავს ბევრ სიახლეს ჩვენ. ბევრი სიახლე იქნება მაგალითად. რა ეღირება ეს ტური? საფასური თუ იცით უკვე ცოტა შორს არის ანუ აგვისტოს ბოლოს იგეგმება, მაგრამ მაინც თუ გაქვთ ინფორმაცია. ეხლა დაიგეგმა ჯერჯერობით აი დალაგების პროცესში ვართ ამ ყველაფრის და ალბათ უკვე უახლოეს მომავალში მეცადინება. ბავშვების წამოყვანა თუ შეიძლება, რამდენად შესაძლებელია აი ამ რეგულაციების გათვალისწინებით, იმიტომ რომ ეხლა ძალიან ყურადღებით უსმენდი დავითს და გამიჩნდა სურვილი რომ ჩემ შვილებსაც ვანახო ეს აუცილებლად. შეიძლება ხო? ფიზიკურად მსუბუქი ტური იქნება მცირე ნაწილი. მე გულისხმე ანუ რამდენად დატვირთულია ბავშვები რამდენად აყვებიან აი ამ თქვენს დინამიკას. ავიყოლებთ და იცით რა არის იქ იქნება გარდაუვალი ნაწილი სადაც ფეხით მოგვიწევს სიარული, მაგრამ ეს არის ძალიან მცირე და ანუ ჩვენ ვითვალისწინებთ რომ საპენსიო ასაკის ადამიანიც რო წამოვიდეს ეს ისეთი მარშრუტი იყო რომ მან შეეძლოს. ამიტომ ის საფეხით ასეულო ნაწილი, აი ვთქვათ, ლაგურკას კალას ეკლესიაში მხოლოდ ბილიკი არის, არანაირი გზა არ არის, ხო? მაგრამ აუცილებლად ყველანი ავალთ ფეხით და არავის არ გაუჭირდება ნელა აუცილებლად. საშიში არ არის ხომ ეს გზები? არა, იცით როგორ არის? ესე ვთქვათ, ფობია აწუხებს სიმაღლის, გადავარდნის, ცუდიცის და ამ კუთხით რამდენად გამართული არის ის რელიეფი, რაზეც მე გეტყვით რომ გზა არის ბრწყინვალე გაყვანილი, რა თქმა უნდა, ეხლა არავის არ მინდა რომ შევაშინო, მაგრამ კონკრეტულ ადგილებში არის ხოლმე ხანდახან ქვების ცვენა ან რაღაც, მაგრამ ისე სწრაფად რეაგირებს ყველა აი ეს ტექნიკა, რომელიც თუ რამეა გზას უცბად გაწმენს, ხომ? ადის ბეტონი გზა, ეს არის მოაჯირები, ანუ ინფრასტრუქტურა რამდენადაც შეიძლება რომ თაში იყოს გამართული, იმდენად მაქსიმალურად გამართული არის კი და რა თქმა უნდა, როდესაც ეხლა არის თქეში წვიმა, ამ დროს არ ღირს ხოლმე გადაადგილება და ამ დროს შეიძლება
მაგრამ აგვისტოში როგორც წესი ძალიან კაი ამინდებია და ამ დროს თქვათ აი დიდ გზაზე არ გადაადგილდება ავტობუსი. მეგონი ყველაზე კარგი პერიოდი არის სვანეთის დასათვალიერებლად. იდეალური პერიოდია, ანუ აგვისტოს ბოლოს სექტემბრის დასაწყისი, როგორც წესი ამინდები არის ჯერ კიდევ საკმაოდ თბილი, წვიმა არ არის ხოლმე, ნალექი არ არის და ესეთი უკვე შემოდგომა იქ მაღალმთას შეეპარება და ეს თავისებურ ფერებს აძლევს, რომელიც კიდევ სილამაზეს მატებს. მარიამ, მინდა გადავიდე ხევსურეთის და თუშეთის ტურებზე, რომელზეც ხა ჯერჯერობით ბევრი დეტალი არ არის ცნობილი, მაგრამ დავითთან მექნება ეს შეკითხვა. რამეს ხომ არ დაამატებდი იმ ტურებზე, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ? ეს არის ზუგდიდის ტური, ეს არის ყაზბეგის ტური და ეს არის სვანეთის ტური. სვანეთის ტური, ასევე აგვისტოში გეგმება რაჭის ტური, 3 დღიანი, ესევე ხევსურეთის 2 დღიანი ტური გეგმება. თუშეთის და რაც ისე დატვირთულია, იცით როგორ არის ახლა ყოველ შაბათ კვირას, ანუ ჩვენ გვინდა რომ ყოველი შაბათ კვირა დავტვირთოთ, ეს იქნება ერთდღიანი ტურები. მაგალითად, მარტყოფის ღვთაების მონასტერი, ასევე დედათა მონასტერი, ცხეთა ერთი შაბათი კვირა, შემღვიმე ზედაზენი. აი ესეთ ადგილები ყოველთვის გვექნება ერთდღიანი. გარდა ამისა, უკავშირებთ დღესასწაულებსაც, როგორც ახლა ამ შემთხვევაში ვლაქერნობასთან და გერგეტობასთან დაკავშირებით მოხდა. რამეს ხომ არ დაამატებდი კიდევ დეტალს, თქვათ, აი რაც გინდა რომ მაყურებელმა იცოდეს, თუ თქვათ რამე ვერ მოისმინა მაყურებელმა, ან რამე დააკლდა, შეუძლია რომ მიმართოს, რა თქმა უნდა, კონკრეტულად მარიამს, ხო? დიახ, რომ მოგმართო ჩვენ საქართველოს საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტს. მარიამის ნომერი არის მოცემული, მე მგონი მის პირად სოციალურ გვერდზე და იქ შეგიძლიათ რომ იწეროთ. საპატრიარქოში მობრძანდნენ ყოველ დღე პარასკევის ჩათვლით 11 საათიდან 3 საათამდე, 4 საათამდე ყოველთვის იქ ვართ, ვისაც აქვს სურვილი, მობრძანდნენ და ვისაც უნდა რომ ნახოს საქართველო, მოილოცოს სრულყოფილად, გაეცნოს, გამდიდრდეს თავისი კუთხის ძალიან სიმდიდრით მოგმართონ ჩვენ საქართველოს საპატრიარქოს. მართლაც აი გვაქვს იმის შესაძლებლობა წელს განსაკუთრებით, რომ გავიგოთ ის რაც არ ვიცოდით, შევიმეცნოთ, ნახოთ რაც არ გვინახავს ჩვენს ქვეყანაში, ან თუ გვინახავს თავიდან აღმოვაჩინოთ და დავით თქვენ მინდა მოგმართოთ აი ამ ტურებზე, რაც მარიამ დაანონსა, ეს არის რაჭის, ხევსურეთისა და თუშეთის ტურები. საქართველოს ულამაზეს კუთხეებში სამომლოცველო ტურები განხორციელდება და რას გვეტყვით დამატებით ამ ერთი საოცარი რამე არის, ხომ ჩვენ შეჩეული გვაქვს თვალი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში დავიბადეთ და გავიზარდეთ, მაგრამ ძალიან საოცარი არის საქართველოს მრავალფეროვნება. ვიცით რა არის, ძალიან ბევრი კლიმატური ზონა არის, გეოგრაფიული ზონა არის და მაგალითად თუშეთი და ხევსურეთი, რომელიც პირდაპირ ესაზღვრება ერთმანეთს, ისე რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან, ხომ აი თქვათ გავიგე რომ დასავლეთ საქართველო ზღვასთან არის და თქვათ კახეთი და სამეგრელო განსხვავებული იქნება, მაგრამ თუ არ ხართ ნამყოფი ეს იმდენად მოულოდნელი მრავალფეროვნება, რომ ყოველი კუთხე ძალიან განსხვავებულ რამეს გვთავაზობს. ისეთიც კი, რომელიც ერთმანეთს პირდაპირ ემიჯნება და ესაზღვრება. ამიტომ ხევსურეთი კარგი არის იმ მხრივ, რომ მთიან რეგიონებში ყველაზე მოკლე ტურის გაკეთება შეიძლება ხევსურეთში. მოკლე რატომ, რაც მეტი ხანს გავატარებთ, თუ კეთესია, უბრალოდ ყოველთვის არ არის ამის დრო და საშუალება, ხო? ამიტომ ხევსურეთში 2 დღიანი გამოდის, ეს არის შატილში დარჩენით და ძირითადი ხევსურეთსაც შეიძლება რამდენიმე კვირა დაუთმოს ადამიანმა, მაგრამ ძირითადი ადგილების მონახულება, როგორც არის მუცო და შატილი და პლუს კიდე რამდენიმე სოფელი, ნასოფლარი, ასე ვთქვათ, არის კისტანის ნასოფლარი, სადაც ციხე კოშკებია შემორჩენილი და ასე რამდენიმე ასეთი ადგილი მუცოს შატილსა და ამ გზის განმავლობაში ლებაისკარის კოშკი გზად და თვითონ მუცოს რეაბილიტაცია ახლახან ჩატარდა, ხო? მუცოს რეაბილიტაცია ახლახან ჩატარდა, პრემიაც კი მიიღო საერთაშორისო ამ რეაბილიტაციამ და მუცო იცით როგორი ადგილები არის საქართველოში ყოველთვის ბუნებას და არქიტექტურას ისე შეეურწყავდნენ ხოლმე ერთმანეთს, რომ ერთი მეორეს კიდევ უფრო ალამაზებდა. ამიტომ იქაც კი აი თქვა, სადაც ეკლესია არის და ადამიანი შეიძლება არ იყოს მორწმუნე, ისეთი სულიერება ტრიალებს ხოლმე ამ ბუნების, ამ არქიტექტურის, ამ სიძველის გამო, რომ ადამიანის გულში ეს ყველაფერი მაინც აღწევს. საოცრად მადლიანი ქვეყანა გვაქვს.
კი, ამიტომ აი ესეთი თან შატილში არის საშუალება და ეს მე ჩვენ განხილული იქნება რომ თვითონ კოშკებში გამთავსდეთ და არა ვთქვათ სახლებში რაც ერთგვარ ასე ვთქვათ სცენს ხიბს კიდე ამდურს. ხევსურეთში იყო ხომ ის აკლდამები სადაც მიდიოდნენ ჯამიანების დიახ, ამ ადამიანები სოფელში განერიდებოდნენ და კი. მარტო ესე აღესრულებოდნენ ხო ყველასგან ეს კი ეს როდესაც ეპიდემია იყო დიახ არის ამის ნახვის საშუალება რა თქმა უნდა ვნახავთ ამ სოფელსაც და ანატორის აკლდამები იქ აკლდამებში ჯერაც კიდევ არის თაროებზე ეს ძვლები და თავის ქალები თორემ აკლდამები სხვაგანაც არის მუცოსაც აკლდამები აქვს შატილსაც და იქაც შეიძლება იგივეს ნახავთ ანატორში ეს ყველაფერი რაღაც უფრო მასშტაბურად და მძაფრად არის წარმოდგენილი და როგორი კულტურა ქონდა ქართველ ადამიანს ესე იგი რომ სხვა არ შეეწუხებინა თავისი ავადმყოფობა ეს თვითგადარჩენის ამბავი იყო იმიტომ რომ ასე თუ არ გააკეთებდნენ შეიძლება და მთელი ხევსურეთი ამოწყვეტილი იყო ამიტომ იქ ხშირად დედა ჩვილი ბავშვითაც კი მიდიოდა მიუხედავად იმისა რომ ეს არავის არ უხაროდა მაგრამ სხვა გამოსავალი არის კი და ასევე რომ მიდიოდნენ პირდაპირ ასე შეიძლება ჩამომჯდარი მომკვდარი იყო და მე უკვე როცა გავიდოდა დრო იქ მივიდოდნენ და შესაბამისი წესით ამ ძვლებს თქვათ საგვარეულო აკლდამაში დაალაგებდნენ. ამიტომ იქ არის სოფელი არდოტის კიდევ ხახაბო და ორ დღეში როგორც ესწრება, იცით როგორ არის? ეს არის ბევრ ამაზე დამოკიდებული. ხევსურეთისკენ როგორია? მთიანი რეგიონებისთვის ხა სვანეთში ბეტონის გზაა გაყვანილი, აქ გრუნტის გზაა, მაგრამ მთიან რეგიონებში ალბათ ყველაზე კარგი, იმიტომ რომ თუშეთში უკვე გზა კიდევ უფრო რთულია. ორი მიზეზით, ერთი იმიტომ რომ რელიეფია უფრო რთული და თვითონ უღელტეხილია დაახლოებით 400 მეტრით კიდევ უფრო მაღალი, ვიდრე დათვის ჯვრის უღელტეხილი ხევსურეთში, ხო? იქ არის აბანოს უღელტეხილი 2950 თუ არ მეშლება, ეს არის ყველაზე მაღალი სამანქანო უღელტეხილი კავკასიის რეგიონში მთლიანად. თუშეთს ამის გამო ორი დღე არ ყოფნის, როგორც ყოფნის ხევსურეთს. ამიტომ თუშეთში გზა ართულებს, იმიტომ რომ მეტროს და თქვენ თუ ორი დღით წახვედით, გამოვა რომ ჩახვალთ რაღაცას მცირეც მოასწრებთ და მეორე დღეს უკვე კი ბატონო და სანახავი ძალიან ბევრია. ამიტომ თუშეთის 3 ან შეიძლება 4 დღეც კი გავაკეთოთ იმის მიხედვით, როგორ დაიგეგმება და რაჭა კი იქნება 3 დღე და მინდა გითხრათ რომ რაჭაც იცით რა არის, ნიკორწმინდა ვიცით ყველა მართალია ყველას არ გვაქვს ნანახი და შაორის წყალსაცავი, მაგრამ იქ იმდენად ბევრი რამეა კიდევ, რომელიც არამს თუ ნანახი, ზეპირათაც კი არ ვიცით რომ არსებობს, ხო? და აუცილებლად ამ ყველაფერს მაგალითად ბუგეულის ბარაკონი აუცილებლად მრავალძალი კიდევ ისე არის, მაგალითად ბუგეულის სოფლის პატარა ეკლესია, რომელიც ვითომ არაფრით არ უნდა იყოს გამორჩეული, მაგრამ ხალხური მხატვრობის ყველაზე დიდებული ფრესკები შემოგვინახა ამ ეკლესიამ, რომელიც შუაგულ სოფელში დგას პატარა, არც თუ ისე, ასე ვთქვათ, გარედან შესახედავად, ასე ვთქვათ, ყოჩაღი ეკლესია, მაგრამ შიგნით არის საუკეთესო ფრესკები. ამიტომ აი ესეთ რაღაცა მარგალიტებს, რომლებიც არ არის ცნობილი, ყოველთვის, ასე ვთქვათ, მოვინახულებთ და მოვილოცავთ ამათ. თუმცა ამის საშუალებას გვაძლევს საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტი, რომ მოვილოცოთ ჩვენი სიწმინდეები, გავეცნოთ უფრო კარგად ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მადლიან და ულამაზეს ქვეყანას, რომელსაც აქვს საოცარი რესურსი იმისა, რომ იყოს მსოფლიოში საუკეთესო წარმატებული ყველა თვალსაზრისით. აი, ხო არის, რომ აი ყოფილა ეხა შემთხვევა, რომ უთქვამთ, რომ აი ჩვენ გიდი საქართველოში არ გვჭირდება, მაგრამ აი რეალურად აუცილებლად ჭირდებათ, იმიტომ რომ აი მაგალითად დავითის შემთხვევაში ინფორმაციას რა თქმა უნდა, ეხლა ისე გადმოგცემს ამ ყველაფერს რამდენი გაიგო დავითის იმდენ რამეს გადმოგცემს და ესეთი მოდი ხარ იქიდან უკვე ინფორმირებული, რომ აი არა მარტო ჩვენი და საერთოდ ზოგადად უნდათ რომ მოინახულონ საქართველოს რომელიმე კუთხე ადგილი გიდი აუცილებლად უნდა პროფესიონალი გიდი, იმიტომ რომ მაგასაც ძალიან ისტორია უნდა მოუყვათ ტურისტებს და არა გამოგონილი, გადაწერილი და ასე შემდეგ, რაც სამწუხაროდ ძალიან ხშირი მოვლენა შემთხვევაში. არის ყოფილა ტაძარი, მე მეგონა რომ ვიცოდი და მაგრამ აი დავითის შემთხვევაში უცად ის იმდენი რამე მოუყოლი, ეხლა აი სადაც ვიყავით სამცხე ჯავახეთში. ისეთი რა მოყვა და ის ინფორმაცია მოგვაწოდა, რომ ცოტა ხეთი გამიკვირდა, რომ მე მეგონა რომ ვიცოდი და თურმე იმის მეოთხედი არ მწოდნია თქვა და აუცილებელია გითთან ერთად ეს ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ უახლოეს მომავალში
თქვენს ტურებს დაემატება ის ისტორიული ძეგლებიც, რომელიც ამჟამად ოკუპირებულ ტერიტორიებზე არის და რისი მოლოცვის საშუალებაც ახლა ობიექტური რეალობიდან გამომდინარე არ გვაქვს ღმერთმა ინებოს, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის ტურები. და მარიამ, კიდევ მინდა გთხოვო, რომ შევახსენოთ მაყურებელს იმ ტურების შესახებ, რომელიც არის უახლოეს ხანებში დაგეგმილი და რა თარიღებიც ვიცით უკვე. უახლოესი არის დაგეგმილი, ეს არის 15 ივლისი ლაქერნობასთან დაკავშირებით ზუგდიდის ტური და ესევეა 16 ივლისი გერგეტობასთან დაკავშირებით ყაზბეგში. 14-15 ივლისი, ხო? ანუ ორდღიანი ტური არის ზუგდიდის და გერგეტობა არის ერთდღიანი. 14-ში არის გასვლა უკვე იმერეთში, ქუთაისში. მოვილოცავთ იქ როგორც ვთქვით გელათის მონასტერს, ბაგრატის, მოწამეთას მონასტერს, ასევე მარტვილის მონასტერს, მათხოვჯის, შემდეგ გამთავსდებით სასტუმროში ზუგდიდში, მეორე დღეს არის დღესასწაული, დავესწრებით და უკვე 16-ში არის გერგეტობა. აქვე დავამატებდი, რომ მიუხედავად იმისა, რომ თუშეთი, ხევსურეთი და რაჭა ჯერ დგინდება, სვანეთის ტური უკვე გადაწყვეტილია, თარიღები, თანხა დაზუსტდება, თარიღები კი ასეთია 29 აგვისტოდან 3 სექტემბრის ჩათვლით, 6 დღე 5 ღამე, 1 ღამე ვრჩებით ზუგდიდში, შემდეგ ვრჩებით მესტიაში და 1 ღამე უშგულშიც ეს თარიღები გადაწყვეტილია და თანხას უკვე თვითონ მარიამთან შემდეგ დააზუსტებთ და ეს გამოქვეყნდება კიდევაც. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და შევახსენებთ ჩვენს მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმრები იყვნენ საქართველოს საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტის მომლოცველთა ჯგუფის ხელმძღვანელი მარიამ გოგიშვილი და მომლოცველთა ჯგუფის გიდი დავით გაჩეჩილაძე. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ, ნახვამდის.